Saratos Sagaro Sakmeta, ministri parlamentului, interpelații, sițars, kebele, dar și așa s-au opoziționat deputatul Biskit, Hubzemul, s-a spasul, izgat se mam, tavari tema, s-a zgargarit, opis, akatos, mokalke, bis, arcenep și monetele, opis, akit, hikneba. Teuna mana gaze, ceagurtu, bahla, sakanum de blorga, nudan, rieter și teuna gismet. Unda gaixna stuare, sazorgaret, damate, bicarce, nu ubnevi, este mam, sa parlamento opoziția sa da umbraule sobașori, saris, politicuri dau i sagani, opoziția ambobstrom, cartuli, oțineba, sarce, nu ubnevi, sazorgar, cegnebulat, arxnes, vinaidan, matician rom, emigrante, și arsebops, opoziția uriganț, obebi, opoziția ambobs, imasat rom, problema s armod, gensis rom, șirat, emigrante, ma arician, sacutari, uplebebi, stau baze, imi stau baze rom, tu i sinicina sarce, nu registra. Gaiulia n-am șemt hoși. Im cuerne vidat, sada tisini tsorobin, mati deportația, armohteba, șesabam sada opoziția. Mouțo de psagare o sakmeta, ministrul smzgau si ganarte pe bidre, saga sa parlamento tribuni din gake, toți sunt opoziția și ața de benum, cartul iotune bismizaniari, semigrante vidat, opoziția urihme viarța, vides opoziția urpartie, și opoziția ganța de bebs, da, musa zrăvista, argumente, speculația suțo de smartul ligundi, cartul iotune va ganarta, strom, sada țarse. Odzdace meti emigranti canon de blobi 6-7-amisat, im kalak și ix neva sarce, no ubani, tum sa amșem tuhași rogorcisi neamboben, emigrante bis hrida, nu da mohtes registrații gavlan, umrole soba ganmart austrom, șirat surs opoziția, situația iseț armoa cinos, titkos mat emigrante și didim harda ce react, da amșem tuhași martuel gundi hasus osim, strom storet amnat și speculire, psa opoziția, dreșalo papoșuna gamu ehmaura, opoziția zganț hadebe, spiroli canon de beli ambob simasrom, opoziția situații Iseți armocena unda, titkos mat emigrante și actul didim harda cera, mașinor de sa o papua și le-am usrom taut cu etni și gnitara cu opoziția să esm harda cera, dar ogurț man gât cu arsebov să parte, arsebov în parte, vi romutați barieris, gada la huiți, problemă, schi, actul acea hebă taut interpelații spormați, am pormaci. Sagareo, sakmeta ministri, randomi opoziționeri, deputat, moițuia, matim tauri, kitoari, simista obazera tomarih sneba, sazorgari, damate, sarceno, ubnevidera tomara, keteb, zganarte, sagareo, ucreba, imigrante, bistrom, mat deportația ardei mucreba, tam kitoptan, dacă au și revitre, sagareo, sakmeta ministri, pirada, moa parlament și despirada, după suhebs opoziției, kitoeps, mașem de grați interpelații, spormat, romet, sakmod, mucliaris, dastrul de ba, mișem de cu gădeați, cu politicuri, debate, vida, am pormacic, anum de blips. Așoale becnemat, ministris pasuhe bismosmeni șemdek sakutari poziție bida apixiron. Im kala kepsi, sada tsaris emigrante bis concentrația, sakartvelos mokalake bis, siritadat, skvat Amerikis Shtatebshi shtatebshi shemdjer eseti kalaki daosakhlo Philadelphia, sada tsararis magalitad gaxsneli sarchevno ubani da mat utsebs zalyan didi manzilis daparva imistvis ro khmamisen ver midian khshi shemtkhovashi. Meure es aris kampaniis tsarmoeba, rats pirlol rikshi aris sagaro sakto samnistros valdebuleba, iseve rogorc qela politikuri Salis Magram Sagaro Sakta Saministrosi, nimitom rom Sakartvelos mokalakhebi, vinc legalurat arts xovrobs romelime kveqnis teritoriaze, mat khshe shemtkhovashi starat da shetsdomit eubnebian rom sheidzleba saarchevno daregistrirebam sakonsulos da aghritskhvaze asvam, gamoiqvios mati, ase vtkot, gadzeveba kveqnidan. Minimum 9 milioni adamiani tskhovrobs sazorgaret iset kveqnebshi sadats აუცილებელია მათი არჩევნებში მონაწილეობა სამწუხაროდ მხოლოდ 15000 ახერხებს სამწუხაროდ 70000 ახერხებს რეგისტრაციას ჩვენ გვინდა გამომმარტივოთ ეს პროცედურა რატომ იმიტომ რომ რაც შეიძლება ბერმა მოქალაქემ რომელიც იძულებულია გაიქცეს საქართველოსგან ძიმე პირობების გამო და იმის გამო რომ ქართულოცნება აქ ხალხს წარწოს და სამუშაო ადგილები არ არის ამ ხალხს მიუწეთ საქართველოს ბედის გადაწყვეტაში მონაწილეობის უფლება ქართულოცნება არ დათანხმდება იმიტომ რომ არც ერთ უცხოეთის უბანზე ქართულოც რომ საჩვენები არ მოუგია 10 წელია იცით 70% იღებს ოპოზიცია და 20 ქართულოც ნება ეხლა თუნდა ემიგრანტები ქართულოც ნებას მათზე ხო ზემოქმედებას ვერ მოახდენს ესინი ხვდებიან რომ ეს არის ადამიანების ძალიან დიდი massa რომელიც რეალურად ოცნების მხარდამჭერი არ არის ძირითად ნაწილზე ვსაუბრობ ხა თქმა უნდა ყველაზე არ ამბობ ამიტომ ეს არის ძირითადი მიზეზი რის გამოც ოცნება ყველანაირი მიზეზით საკანონმდებლო თუ სხვა ტექნიკური მიზეზებით ცდილობს რომ რაღაცა
მაგრამ ასე ვთქვათ, არ შეუწყოს ხელი ემიგრანტებისთვის არჩევნებზე ხელმისაწვდომობის ზრდას. ზოგადად მე ვეფრობიტიას, რომ შეიძლება ზოგადად მაქსიმალური რაოდენობა გაიხსნას უბნების საზღვარგარეთ. Ეს არ მხოლოდ იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ბევრმა ადამიანმა ხვალ მისცეს. Შეიძლება ბევრმა მაინც ვერ მისცეს ხვალ. Საბოლოო ჯამში აქტივობა საზღვარგარეთ ყოველთვის ძალიან დაბალია, მაგრამ რადგან ჩვენ ვიცით, რომ ასობით ათასი ადამიანია წასული, ჩვენი მხრიდან უნდა იყოს სწორი ჟესტი გაკეთებული, რომ ჩვენ მათი აზრი გვაინტერესებს. Ისე როგორც სხვა წლებში, რა თქმა უნდა, მოწოდებული არის როგორც ცენტრალური საარჩევნო კომისია, ისე საგარეო სამინისტრო და საელჩოები ჩვენი, რომ იყოს კარგად ორგანიზებული არჩევნები ქვეყნის გარეთ. Რა შეეხება იმ კონტექსტს, რომელშიც ოპოზიცია აყენებს ამ საკითხს, თითქოს ასეთი კონტექსტის წარმოჩენა, რომ საზღვარგარეთ, ქვეყნის გარეთ, მათ აქვთ უფრო მაღალი მხარდაჭერა ჩვენი მოქალაქეებისგან და რაღაცნაირად ამას თითქოს ხელს უშლის ხელისუფლება, რომ მათი მხარდამჭერები არ მივიდნენ არჩევნებს. ესეთი არ ვიცი, რა გონიათ, რომ არსებობს ორი კლასის ქართველები არსებობენ, ქართველები, რომელიც საქართველოს ცხოვრობენ და ქართველები, რომელიც არ ცხოვრობენ საქართველოში. ეს რამე ორი კასტა არის, სხვადასხვა ხალხი ვართ, ქართველები ქვეყნის შიგნით და ქართველები ქვეყნის გარეთ. და როდესაც ქვეყნის შიგნით თავისივე აღიარებით ამბობენ, რომ ბარიერის გადალახვის პრობლემები აქვთ, ამბობენ, რომ 15%-ის ფარგლებში არის ნაციონალური მოძრაობა, ამას რო ამბობენ, რა გონიათ, ქვეყნის გარეთ სხვანაირი სიტუაცია იქნება. საქართველოს საზღვრებს გარეთაც ზუსტად ისეთივე ქართველები არიან, როგორც აქ ვარ. და ოპოზიცია სინამდვილეში ასე წარმოადგენს, რომ თითქოს ქვეყნის შიგნით რაღაც სხვა ხარისხის ქართველები ვართ და ქვეყნის გარეთ სხვა ხარისხის ქართველები. თუ რა ხდება? თუ არის საკმარისი რაოდენობის ქართველი საქართველოს მოქალაქე, რომელიც საკონსულო აღრიცხვაზე დგას, მაშინ იქ ყველგან იხსნება საარჩევნო უბნები. ამიტომ ეს ყველაფერი, რაზეც ახლა ჩვენი ოპოზიციონერები საუბრობენ, არის წმინდა წყლის სპეკულაცია. არ ყოფილა არასოდეს შემთხვევა, რომ ასე ვთქვათ, რაოდენობრივად თუ არიან საქართველოს მოქალაქეები ამა თუ იმ ქალაქში, იქ საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობაში არ ყოფილიყოს ჩატარებული არჩევნები. თუ საუბარია იმაზე, რომ ზოგადად ევროპის სხვადასხვა ქალაქებში და ამერიკის სხვადასხვა ქალაქებში და სოფლებში უნდა გაიხსნას საარჩევნო უბნები ერთი და ორი მოქალაქისთვის, ეს რა თქმა უნდა არ მოხდება, იმიტომ რომ ამას სჭირდება უზარმაზარი რესურსი და ამას რა თქმა უნდა საქართველოს სახელმწიფო ვერ გაიღებს. პარლამენტში ინტერპელაციის ფორმატი რამდენიმე წუთში დაიწყება. ფორმატი გულისხმობს იმას, რომ თავდაპირველად კითხვის ავტორები დაუსვამენ კითხვას საგარეო საქმეთა მინისტრს, მოგვიანებით კი ილია დარჩიაშვილი უპასუხებს ამ კითხვებს. ამის შემდეგ დაიწყება პოლიტიკური დებატები. მიმდინარე კვირას სასესიო კვირა სწორედ ილია დარჩიაშვილის მოხსენებით დასრულდება პარლამენტში. მოგეხსენებათ, უკვე ის მეორე მინისტრი არის, ვინც პარლამენტში მოვიდა მიმდინარე კვირაში და უპასუხა დეპუტატების კითხვებს. მასთან ერთად პარლამენტში იმყოფება და შინაგან საქმეთა მინისტრი, თუმცა ამ შემთხვევაში ვახტანგ გომელაური საკანონმდებლო ორგანოში წარდგა მინისტრის საათის ფორმატში. გმადლობთ, თეონა მანაგაძე საუბრობდა პარლამენტთან ღია ეთერში.